მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება გურიის ახალ ამბებს, მე გიორგი დევლიძე გაგაცნობთ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში 17 წლის გოგოს ეძებენ. მე-12 კლასელი მარიამ ბურჭულაძე უკვე მეორე დღეა აღარჩანს. სოფელ შემოქმედში მცხოვრები გოგო გუშინ სკოლაში სამივე გაკვეთილს ესწრებოდა. სკოლის შენობიდან გამავალი ის კლასიც ხელმძღვანელმაც დააფიქსირა, თუმცა ამის შემდეგ გოგონა აღარავის უნახავს. სად შეიძლება იყოს არასრულწლოვანი, ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით ვერსიები არ არსებობს. ერთ-ერთი ვერსიით დაკარგული მარიამ ბურჭულაძე ბოლოს ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ქაკუთის გზაზე შენიშნეს, ამის შემდეგ მისი კვალი იკარგება. შემოქმედის საჯარო სკოლაში სამართალდამცავები დილიდან იმყოფებოდნენ და მარიამის კლასის ხელმძღვანელს და კლასელებს გაესაუბრნენ. Მარიამი გუშინ იყო სკოლაში, მას ცხრილით საგაკვეთილს ჩვენ სამი გაკვეთილი ჰქონდა, ესწრებოდა სამივე გაკვეთილს. პირველი გაკვეთილი ჰქონდა მათემატიკის, შემაჯამებელი ჰქონდა და დაწერა ის. მეორე გაკვეთილი ჰქონდა ქართული ენა და ამ გაკვეთილსაც ესწრებოდა, ხოლო მესამე ისტორია. სამივე გაკვეთილს დაესწრო. თუმცა დასრულდა მისი საგაკვეთილო პროცესი, წავიდა, მასწავლებელმა დაინახა, როგორ გადაიდო ჩანთა მხარზე და გამოვიდა, იმიტომ რომ ამ დროს სკოლის ავტობუსი არ არის. და გამოვიდა აი ჯვარის მიმართულებით. გაკვეთილზე იქცეოდა ბუნებრივად, მსგავსი არაფერი ემოციური ისინი, არანაირი არაფერი არ შეუნიშნავს მასწავლებელს. გუშინ რა თქმა უნდა დაურეკედედას ვკითხე, თვითონც გაოცებულებიყვნენ, არ იცოდნენ რა ხდება, კლასის ხელმძღვანელი მუდმივად კონტაქტში იყო მასთან და მოსწავლეებიც ჩართულები არიან მე-12 კლასელები, რომ იქნებ რაიმე ხელსაჭიდი გაიხსენონ, მოიგონონ, მაგრამ როგორც ასეთი ახლა დაქალებს რო ეძახიან კარგი მეგობრები, მაგას გულახდილად ვისანაც იქნებოდა, თანაკლასელებიდან არც ერთი არ არის. Да, რაც ბავშვები ეხმარებიან საგანმანათლებლო სისტემას, იქნებ რაიმე ხელსაჭიდი იპოვონ და საგანმანათლებლოს ქობულეთის ვიდეო კამერებზე რა თქმა უნდა დაფიქსირებული. დედა არის ქობულეთიდან და შეიძლება იქ რაღაცა ყავდა მეგობრები, უფრო თანამოაზრეები, თქვათ და ამის გამო ხოლო ლაჩხუთის მუნიციპალიტეტში 46 წლის მამაკაცი ტყეში მოკლული იპოვეს. ცხედარს თავის არეში ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობა აღენიშნება. მამაკაცი, რომელიც სოფელ მაჩხვარეთში ცხოვრობდა, გავრცელებული ინფორმაციის წარსულში ნასამართლები იყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომხდარზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით დაიწყო, რაც განზრახ უკვლელობას გულისხმობს. მაგი დეიჭირეს მაჩხვარეთის ფერმის იმას საქონლის კურდობაზე და მე არ მინახავს. ეს როდის იყო? ალბათ 1-5-6 წლის უკან. და აქ არ დადიოდა? ჩვენთან არა. აბა აქ მუშაობდა ფერმაშიო? ჩვენთან? არა, გადრება. არა, აქ როგორ აღმ არა, ამ მიმდებარე ფერმებში მუშაობდა. არსად არ მუშაობდა, მაგას აქ ძალული ჰქონდა იგი, რა ქვია. რა? კინის გადმოსვლა, მე ასე მაგ აგონია. ვინა უგრძალა? მილიციამ. და რატო? აი კურდობაზე რომ გამოუშვი, იქიდან ხელი მაგენი ხო მაშობენ ხე. დე. აწერიმე ხელს ალბათ და ამის ბულობი და არ გინახიათ აქ როგორ აღმოჩნდა არც ისიცი? არა, ასე რა ვიცი. ამ ყველაფერზე რა გაიგეთ? არაფერი, სულ ვიღაცა მო თავი ჩუტეხავო, ალბათ ოკურდობაზე იქნა დიესტროოთ, რაცა დილას გათანებამდიოდა. საცხობი ჩანდროულ ბოგასანაო და გდებული ხანე თავჩატეხა. ვინი პოვა ხო არ იცით? არაფერი არ ვიცი. ვინ შეატყობინა პოლიციას არ ამ? არაფერი არ ვიცი სულ. ვერ გეტყვით არაფერს მაგის შესახებ. ბოლო 24 საათში ოზურგეთში კორონავირუსით ინფიცირების 34 ახალი შემთხვევა 844 ტესტირებული პირიდან გამოვლინდა. რაც შეეხება სტატისტიკას ოზურგეთში, სულ 3676 შემთხვევაა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 123, გამოჯამრთელდა 3515. სამწუხაროდ გარდაიცვალა 38 ადამიანი. დღეიდან ნებისმიერი მსურველი სწრაფ ტესტ ვერ გაიკეთებს, მის გასაკეთებლად ექიმის მიმართვა გახდა საჭირო. ტესტირების გაკეთებაზე შეზღუდვა 20 აპრილიდან 27 აპრილამდე გასტანსა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გადაწყვეტილებით ანტიგენზე დამყარებული სწრაფი ტესტები თვითდინებით შესული პირებისთვის დროებით აღარ გაკეთდება და ტესტის ასაღებად ექიმის მიმართვა იქნება საჭირო. ტესტირების გაკეთებაზე შეზღუდვა 20 აპრილიდან 27 აპრილამდე გასტანს. აღნიშნული შესახებ ინფორმაცია ოზურგეთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის უფროსმა მაია ქუტიძემ დაგვიდასტურა. ჩვენს კითხვაზე აღნიშნული ცვლილება მომატებულმა შემთხვევებმა და შესაბამისად მოქალაქეების მომართვიანობამ გამოიწვია თუ არა, ქუტიძემ პასუხისგან თავი შეიკავა. კავა და გითხრა რომ მისი სამსახური დაავადებათა კონტროლის მითითებებს ასრულებს.
2021 წლის 20 აპრილიდან 27 აპრილის ჩათვლით ყველას ისპირობნება, რომელიც მოვა ჩვენთან ანტიგენის გასაკეთებლად, უნდა მოიტანონ ექიმის ცნობის გარეშე ვერ გავაკეთებთ. ეს არის ახალი ცვლილება, შევიდა რისკ ჯგუფებში. COVID რისკ ჯგუფებში შევიდა ცვლილება, რომ ყველა ანტიგენი, რომელიც ეს ეხება იმ სიმპტომო პიროვნებებს, რომელიც უშუალოდ მოდიან ჩვენთან თვით ნებულად. Თვით დინებით რომ მოვლიან, ესეთ პიროვნებები ვეღარ მოვლიან ამ ეტაპზე. ეს ეხება მხოლოდ 20 აპრილიდან 27 აპრილის ჩათვლით. უნდა მოიტანონ ექიმის მიმართვა. რამდა მოიწო ეს ცვლილება მომატებულმა რაოდენობამ და ინფიცირებულების და იმდენი რაოდენობა აღარ არის ტესტების თუ რასთან გვაქვს ალბათონა მაია საქმე რომ უთხრათ მაყურებო? არ ვიცი, ჯერჯერობით ვერაფერს ვერ გეტყვი ამასთან დაკავშირებით. ეს მოვიდა ჩვენთან დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრიდან ესეთი მითითება და ბათვი ვასრულებთ ამ მითითებს. ეხლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის როა. მოგესალმებით, ეთერშია სტუდია ვაშინგტონი, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობს. შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრის ოფიციალური მონაცემებით, ზრდასრულ ამერიკელთა ნახევარზე მეტს COVID-19 ვაქცინის მინიმუმ ერთი დოზა უკვე გაკეთებული აქვს. 18 აპრილის მონაცემებით ამერიკაში მცხოვრებმა 130 მილიონზე მეტმა ადამიანმა, რომელიც ასაკით 18 წელს ზემოთა, ვაქცინის პირველი დოზა უკვე მიიღო. ქვეყნის მასშტაბით კი 350 მილიონზე მეტი დოზაა მიწოდებული. სრულად აცრილია 84 მილიონი ადამიანი. გასულკვირას შეერთებული შტატების ჯანდაცვის ფედერალურმა სააგენტოებმა ჯონსონისა და ჯონსონის ვაქცინის გამოყენების დროებით შეჩერებაზე გასცეს რეკომენდაცია. ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც 50 წლამდე ასაკის 6 ქალს აცრის შემდეგ იშვიათი თრომბი განუვითარდა. რუსეთის ოპოზიცია ალექსეი ნავალნის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე პესიმისტურ პროგნოზებს აკეთებს. ციხეში მყოფი ნავალნის შიმშილობას აგრძელებს. მისი თანამებრძოლები კი ნავალნის ჯანმრთელობის გაუმჯობესების იმედს თანდათან კარგავენ და ოპოზიციის ლიდერის სასიცოცხლო რისკებზე საუბრობენ. ნავალნის მოკავშირეები და დასავლეთი მისთვის სასწრაფო სამედიცინო დახმარების აღმოჩენას ითხოვენ. რუსეთის ციხის ექიმებს კრემლის ცნობილი კრიტიკოსის თანამებრძოლები არ ენდობიან. მზარდი ზეწოლის შემდეგ რუსეთის ოფიციალურმა პირებმა განაცხადეს, რომ ნავალნის ციხის საავადმყოფოში გადაიყვანენ. აღნიშნულ განცხადებას ფედერალური პენიტენციური სამსახურის ერთ-ერთი ფილიალი ავრცელებს, რომელიც ამბობს, რომ ნავალნის ვლადიმირის რაიონში მდებარე მესამე კოლონიის კლინიკაში მოათავსებენ, თუმცა პატიმრის იქ გადაყვანის ზუსტი დრო არ ცხადდება. 44 წლის ალექსეი ნავალნი შიმშილობას ციხეში უკვე მესამე კვირაა აგრძელებს. ის მოსკოვიდან დაახლოებით 100 კილომეტრში მდებარე ციხეში იმყოფება და ორ წელ ნახევრიან სასჯელს იხდის. ვერავინ იტყვის დაბეჯითებით თუ რა მოხდება ავღანეთში მას შემდეგ, რაც ქვეყანას შეერთებული შტატები დატოვებს, ამბობს ჯეიკ სალივანი, თეთრი სახლის მრჩეველი ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში. მან განცხადება კვირას ტელეკომპანია ფოქსთან ინტერვიუში გააკეთა. შეერთებულ შტატებს ავღანეთიდან საკუთარი კონტინგენტი გამოჰყავს. პრეზიდენტ ჯო ბაიდენის გადაწყვეტილების შესაბამისად მათ ავღანეთი 11 სექტემბრამდე უნდა დატოვონ. ამით დასრულდება ამერიკის ყველაზე ხანგრძლივი ომი, რომელიც უკვე თითქმის 20 წელია მიმდინარეობს. ბაიდენის გადაწყვეტილებას ვაშინგტონში კრიტიკა მოჰყვა. სენატის რესპუბლიკური უმცირესობის ლიდერმა მიჩ მაკონელმა თქვა, რომ ეს საბედისწერო შეცდომაა და მტრის წინაშე უკან დახევაა. გადაწყვეტილებამ ზოგიერთი დემოკრატიც გააკვირვა, მათ შორის სენატორი რობერტ მენენდესი, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე. ის შიშობს, რომ ამერიკამ ამნაბიჯით შესაძლოა დაკარგოს ავღანეთში საკუთარი მიზნების მიღწევის საშუალება.
ისრაელმა პოსტპანდემიური ნორმალური ცხოვრებისგან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა. მასობრივი ვაქცინაციის წყალობით ქვეყნის მასშტაბით ღია სივრცეებში ნიღბის ტარება სავალდებულო აღარ არის. 16 წელს ზემოთ ისრაელის მოსახლეობის 81% სრულად არის აცრილი. შესაბამისად, ქვეყანაში ინფექციის გავრცელება და ჰოსპიტალიზაცია მკვეთრად შემცირდა. Თუმცა კლავშეზღუდული რჩება მოგზაურობა უცხოელებისთვის. ისრაელის იმ მოქალაქეებს, რომლებიც საზღვარგარეთიდან აცრის გარეშე ბრუნდებიან, თვითიზოლაცია მოეთხოვებათ. ორშაბათს ნასას მინიატურულმა რობოტმა მარსის ზედაპირიდან აფრენა და დაშვება წარმატებით შეასრულა. შეერთებული შტატების კოსმოსურმა სააგენტომ გამოაცხადა, რომ ეს სხვა პლანეტაზე საფრენი აპარატით პირველი მოტორიზებული და მართული ფრენა იყო. ნასამ ეს წარმატება ძმები რაითების მოტორიანი თვითმფრინავის პირველ მართულ ფრენას შეადარა, რომელიც 1903 წლის დეკემბერში ჩრდილოეთ კაროლინის შტატის ქალაქ იტიჰოუკის სიახლოვეს განხორციელდა. რაითების თვითმფრინავის აფრენის და დაშვების მთელმა მანძილმა მაშინ სულ 37 მეტრი შეადგინა და 12 წამს გაგრძელდა. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ვაშინგტონიდან თქვენთვის ანი ჩხიკვაძე მუშაობდა. შემოგერთით ჩვენს ფეისბუქის და ინსტაგრამის ოფიციალურ გვერდებზე. ასევე ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს www.amerikishmat.com. მადლობა რომ გიყურებთ. დროებით. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასასრულს მიუახლოვდა. მე ახალი ამბები თვალსაღამომდე გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისთვის.